საქართველოს ეროვნული მუზეუმიდან აუცილებლად უნდა გადავინაცოთ ეროვნული სასახლის თეატრალურ დარბაზში, სადაც გუშინ 8 ივნის ახალგაზრდული მუსიკალური ფესტივალის თაობას ფარგლებში ახალგაზრდა პიანისტის სანდრო გეგეჭკორის სოლო კონცერტი გაიმართა. დღევანდელი კონცერტი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეროვნულ სასახლეში იმართება და ეროვნული სასახლე ნამდვილად დიდი კულტურული ღირსებაა საქართველოსი. ეს არის, ასე ვთქვა, წინაშემზადება ჩემი საკონკურსოდ, იმიტომ რომ ერთხელში მივფრინავ კონკურსზე ბარსელონაში. რაც შეეხება სასახლეს, სასახლეში როგორც გასულ წელს ჩავატარეთ თაობა მიუზიკ ფესტი, წელს გვექნება საერთაშორისო დონეზე უკვე აყვანილი ეს ფესტივალი, ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები გვეყოლება, უკვე დავიწყეთ ამაზე მზადება და მიხარია, რომ ვარ მეც ერთ-ერთი წარმომადგენელი სასახლის. სანდრო ჩემთან სწავლობს 12 კლასიდან. გარდა იმისა, რომ სანდრო არის ძალიან ნიჭიერი, რაც ძალიან დასაფასებელია, სანდრო არის ძალიან კეთილშობილი ადამიანი, რომელიც აფასებს ყველა თავის პედაგოგს და კარგად ხედავს, თუ რა ღვაწლი მიუძღვის თავის პროფესორს საშა გარბეს მის განვითარებაში და მის ჩამოყალიბებაში. იმდენად ნიჭიერია და მიზანდასახული, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ მას ექნება კარგი მომავალი. სანდროს კონცერტს უკვე მესამედ ვესწრები. ის ახალგაზრდა ქართველი მუსიკოსების ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელია. ზოგადად ქართულ კულტურას, ხელოვნებას დიდ პატივს ვცემ. განსაკუთრებით მომწონს, რომ ქართული თანამედროვე ხელოვნება ძველისა და ახლის საუკეთესო სინთეზია. სანდრომ ინტერვიუსას აღნიშნა, რომ რამდენიმე თვეში, ერთ თვეში თუ არ ვცდები, მიემგზავრება ბარსელონაში საკონკურსო მივლინებით, ასე რომ ის ხადაგრძელია ძალიან დიდი წარმატება უსურო ჩვენ გვჯერა სანდროსი, ნამდვილად განსაკუთრებული ნიჭით გამოირჩევა სანდრო გეგეჭკორი. თუ კიდევ ერთხელ აღნიშნათ ის ფაქტის, რომ კულტურის სფერო ნელ-ნელა უბრუნდება ჩვეულ ცოცხლდება ცხოვრებას და მე ძალიან მახარებს.